მოგწოდეთ ჩვენ და ახლა კი უნდა ვისაუბროთ მუსიკალურ პროექტზე, როგორც უკვე ზურამ გვითხრა და აღნიშნა. ბრავალი ხმა ერთი სამშობლო, რომლის ფარგლებშიც ჟანრობრივად ასაკეთ თუ მსოფლმხედველობით განსხვავებული არტისტების კოლაბორაცია მოხდა და რომლის მიზანია აჩვენოს, რომ მიუხედავად განსხვავებულობისა სამშობლოს მიმართ სიყვარული და პატრიოტიზმი ყველას გვაერთიანებს. Რა არის პროექტის მთავარი სათქმელი კიდევ და რომელი შემსრულებლების დუეტებს მოვისმენთ მის ფარგლებში ამასეთ დეტალურად ჩვენი სტუმრები საუბრებენ არტისტი. ეკოდეის საძეს უ რამდენიმე წუთში ჩაკვერთვება პირდაპირ. ეს უკვე ჩვენთან ერთად არის, დაკო. Ай, ხედავთ მას და კოალიცია ინფორმაციის სანდოობისთვის ინო გვილია შემოგვიერთდნენ. დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ერეკლე მოგესალმებით. დილამშვიდობის. მადლობა რომ ხართ ჩვენი ონლაინ სტუმარი. დილამშვიდობის. ძალიან მადლობა. მოკლედ დავიწყოთ საუბარი მეგობრებო, მაშინ მუსიკალურ პროექტზე, რომელმაც როგორც უკვე აღვნიშნე, უკაცრავად ეკო ზურგით ვზივა. ასაკიც ჟანრობრივად თუ მსოფლმხედველობით განსხვავებულ არტისტებს მოუყარა თავი და სამშობლოს სიყვარულის გარშემო გაერთიანა ფაქტობრივად, ხო? მოგვიყევით, საიდან დაიბადა ეს იდეა, როგორ გაჩნდა და შემდეგ როგორ იყო გზა, ვიდრე მას განახორციელებდით? მიესალმები მაყურებელს, მადლობა მოწვევისათვის. ეს განხორციელდა კოალიცია ინფორმაციის სანდოობისთვის იდეის ფარგლებში. ეს კოალიცია აერთიანებს საქართველოში იმ ორგანიზაციებს, რომლებიც დეზინფორმაციის წინააღმდეგ მოქმედებენ და მუშაობენ იმისათვის, რომ გაზარდონ საზოგადოების მედეგობა დეზინფორმაციის გამოწვევების წინააღმდეგ. და ჩვენი დაკვირვებით უკანასკნელი პერიოდია ხშირად ხდება გარკვეული ჯგუფების მხრიდან საზოგადოების დაყოფის მცდელობები მათთვის დამახასიათებელი ნიშნების მიხედვით და რაღაც გარკვეული ჯგუფებისთვის მიკუთვნებულობა. ეს ცხადია ასაზრდოებს საზოგადოებაში რაღაც განხეთქილებას ერთმანეთის. შეიძლება ითქვას, რომ მუსიკალურ პროექტთან ერთად ეს არის სოციალური პროექტიც. შეიძლება ითქვას, ვეცარეთ, რომ რაღაცნაირად გაგვეერთიანებინა და ამ პროექტის იდეა იყო სწორედ ერთიანობა, გაერთიანება, იმის დანახება, რომ ქვეყანაში, რა თქმა უნდა, ბუნებრივია, რომ არსებობენ სხვადასხვანაირი ადამიანები, განსხვავდებიან ერთმანეთს გამსხვალფხედველობით, გემოვნებით და ასე შემდეგ და ჩვენ გვინდოდა წარმოგვეჩინა, როგორ შეიძლება მათი კოლაბორაციით, ურთიერთთანამშრომლობით, რაღაც ერთი საქმის კეთებით, წარმატებულ შედეგამდე მისვლა და ამისი მე როგორც მივხვდი, თქვენ გადაწყვეტეთ, რომ შეგირჩიათ სწორედ ისეთი არტისტები და ამ არტისტების ჩამონათვალზე აუცილებლად კითხავთ, ვინ არიან, იმიტომ რომ ბუნებრივია ჩნდება ხო შეკითხვა, რომ რაღაც ერთმანეთისგან მართლაც განსხვავებული მსოფლმხედველობის შემსრულებლებისთვის მოგეყარათ თავი, აი რაღაცა მთავარი ამოცანა ეს იყო. ხანიცი როგორი რაღაცა არის, აი საკმაოდ რთულად დასათანხმებელი არტისტები ყავთ შერჩეული. ჩვენ ეს ვიცით. კი, სწორედ ასე იყო. მთავარი აზრი ის იყო, რომ შეგვერჩა ისეთი არტისტები, რომელთა საერთო პროდუქტის წარმოდგენა თითქოს ძალიან რთული იქნებოდა. რომ სწორედ გვეჩვენებინა, როგორ შეიძლება განსხვავებული ტიპის ადამიანები ერთმანეთ შეეწყონ და მაშინ, როდესაც გაერთიანებთ თქვა სამშობლოს სიყვარული, როგორ მივიღებთ დადებით შედეგს ამ გაერთიანებით და აქედან გამომდინარე დაუკავშირდით სწორედ ამ არტისტებს. ეს არიან ვიტყვიბარემ თამადა და გიორგი უშიკიშვილი, ერეკლე დეისაძე და ნინო ბაშარული და ასე და თოჯიქია და ნატო მეტონიძე. არა ჩვეულებრივი, მოდი ეკოს მოუხმოთ სტუდიაში. ეკო, კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ ჩაგვერთე პირდაპირ ეთერში. ეკო, ჩვენ საუბრობდით ახლა და საკმაოდ რთულად. ერეკლე, კი ბატონო, საკმაოდ ერთ-ერთი რთულად დასათანხმებელი არტისტი ხარ, შეიძლება ითქვას. რამ მოგხიბლა ყველაზე მეტად ამ პროექტში და რა იყო მთავარი მიზანი, როდესაც დათანხმდი? შენი მოსაზრება. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. პირველ რიგში იყო ნინოს ფაქტორი იყო, რომ ნინო ძალიან ფოფადი ხმა არის ქართულ მუსიკაში, თავისი ნიშა აქვს და გამოწვევა იყო ჩემთვის, როგორ შეიძლებოდა ამ ყველაფრის ისე შერწყმა, რომ არ დაკარგულიყო ცალკე ნინოს ხასიათი, ცალკე ჩემი ხასიათი და ეს თანაფარდობა დაგვეცვა ეს ბალანსი და მე მგონი მოახერხეთ, იმიტომ რომ მუშაობდნენ ჩვენთან ერთად არა ჩვეულებრივი მუსიკოსები, მებონ ცუბიძე და ბეთხო, რომლებიც ამ მუსიკის მთავარი არანჟი სრული ჩამდგმელები არიან. დანარჩენი პროცესი იყო იდეალური და მომეწონა ის, რომ თვითონ იდეა რაც იყო, რომ განსხვავებული ხომ ჩვენ შეიძლება არ ჩაგვეწერა არასოდეს მოგდომებოდა ესე დუეტი ან არ გადავკვეთილიყავით ერთმანეთს, მაგრამ ამ პროექტმა ეს მოახერხა, რომ გადაკვეთა განსხვავებული ხასიათის მუსიკოსები და შედეგიც
Sunt cargi, era să-ți credă. Ho, ai ideea, ideea. Era să-mi spună, ერთია იდეა და შემდეგ მოდის მისი განხორციელება, ხო და შემდეგ შედეგი, რომელსაც ვაფასებთ. Შენი შეფასებაა საინტერესო, გადააჭარბა მოლოდინს, ის არის რაც უნდა ყოფილიყო თუ ნაკლები. Და ერეკლე, რეპერტუარის შესახებაც მინდა გკითხო, ჩვენ აღვნიშნეთ, რომ პროექტის ფარგლებში მრავალი ხმა ერთი სამშობლო, სამი სიმღერა შესთავაზეთ თქვენს სმენელს, ხო? Როგორი იქნება ის ვერსია, რომელსაც სწორედ თქვენ დუეტის ფარგლებში მოვისმენთ. Ეს ვერსია უკვე გამოვიდა მოისმინა სმენელმა და ჯერ რაღაც ცხრა დღეს არის, თქვენი თავგადასავალია ამ პროექტს და ამ კომპოზიციებს სმენა აქვს. Თუმცა შეიძლება მეტ ადამიანთან მივიდეს. Ტემპი ისეთია, რომ დარწმუნებული ვარ, რომ მივა. Რომ ბევრი ისეთი სმენელი Uizi, dar romelic, m-a gata, ce-am spus, da, s-a rus. Ne smagram, ai am concretul de musicit, s-a rus. E bato, nu, da, molo din ebze, conda sau bari, s-a nam tako da s-o abdesa, cu tarce kit cu asta. Molo din ei, ne zustau din sodiro, zan magari gama video, da, doru spana era arcei le voda. Este din protesii, obușau, bis, nebostanda, petfostanda, salian martuat, Uragat, orișa cadradactivă, inspis, urele, mama, hazi, oda, șende, după detalii, bistam, șaveba, liricis, textis, no, isabul, hormada, asiatim, video, atsaus. Clipis, nahuis, da, simgaris, musmen, șeset, levlo, batres, tren, suram, denimet, ucigue, kneba, fakt, obrivat, jogurtski, murcebit, stumreptan, interviews, da, ninus, minda, glav, davu, brunde, tuitan, proiectis, mișnolova, baze, ca să gebiam, rom, visa, obrata, e reclama, se nakita, trum, ragat, nairat, schoada, schoa, janris, smenelit, gaertian, horogur, picropai, izmizani, rat, chana, picrši, პროექტის დასაწყისში კონდაც შესრულდა. Პირველ რიგში ვფიქრობთ, რომ თვითონ პროდუქტი გამოვიდა ძალიან კარგი, საინტერესო, სასიამოვნო მოსასმენი. ამიტომ გვაქვს იმედი, რომ როგორც რეკლამა აღნიშნა, სხვადასხვა გემოვნების მსმენელსაც გააერთიანებს და ვფიქრობთ, რომ ამ მხრივ შედეგი მიღწეულია. Გადავლახეთ ალბათ ის, რომ ვიღაცეებისთვის შეიძლება გარკვეული მუსიკოსი ან მისი გემოვნება მიუღებელი იყო, მაგრამ აი ამ რაღაც ერთობლივ პროდუქტით უფრო გავაერთიანეთ. გამოხმაურება არის საინტერესო, რა გამოხმაურება მოყვა უკვე მაყურებლისგან და მსმენელისგან. საკმაოდ მაღალი ინტერაქციით გამოირჩევა, ამის მოსმენა კოალიცია ინფორმაციის სანდელობისთვის Facebook გვერდზე შეიძლება და ასევე YouTube-ზე და საკმაოდ მოსმენადი იყო, ასე ვთქვათ. Იყო რაღაცა ვთქვათ სურვილები, რომ რაღაცა კიდე ახალი დუეტები, ახალი კოლაბორაციები. Და თქვენს თუ გაქვთ სამომავლოდ გეგმაში? მოისმინოს, მსმენელმა. Როგორც ვიცი, არტისტების, სხვა არტისტებისგანაც ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა დუეტებმა, ძალიან პოზიტიური გამოხმაურებები იყო. რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, კოალიცია ეცდება რაღაც სხვადასხვა გზებს მიმართოს იმისთვის, რომ მეტად წაახალისოს ეს გაერთიანების იდეა, პატრიოტიზმის იდეები და ჯერ არ გვაქვს ესე კონკრეტული გეგმები, თუმცა ვეცდებით რაღაც განსხვავებული შევთავაზოთ. Მოკლედ, ჩვენგანაც დიდი კომპლიმენტები, ზოგადად მსგავსი წამოწყების ვის და შესრულებისთვის თავისთავად ერეკლეს ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ იყო ჩვენთან ერთად ერეკლე წარმატებები გულშემატკივრობთ ყოველთვის და მადლობა რომ გვემეგობრები შენს ძალიან დიდი მადლობა თქვენ მოგზანებისთვის ახლა კი დროა ვიხილოთ დაპირებული მუსიკალური კლიპი ნახოთ და მე კარგა მოსვენება დღე არა და ხამე არა ცხადია თუ მოჩვენება Angelos ma chami ara Dghe ara da ghame ara Ghame ara dghe tsara Angelos ma chami ara Chem tu is ulare tsa Ghia da tove daraba Chi dadga Guliga da mixer
მიხსენი ისვინს თურა დაგცევდა ქვებს საში გაფრინდა ასე ქვებს მე ვიყურები ცაში მე ვიყურები ქარში მალი ხომ არ დაგიჟამდება ქარქაში დროხომ არ მოვიდა ატეხო განგაში ისეთი ხმები წაუბრობდა დღეს ხალხი ქალაქში ზეიცვა კორპუსზე ღრუბლების სამაკში აჰა ისრით ვალებით პეპლებს ვტოვებთ ცას როგორც მეთლებს არ წოდებებს და მეთლებს არველი რაც გაყმედებ მხოლოდ ყვავილებს და მიმრებს შუქნია მამინდე გამოსულა და დარწმუნებული ვარ ასეთივია სხვა დანარჩენიც და კიდევ ბევრ საინტერესო შემოგთავაზებენ ეს ადამიანები